მოგესალმებით მეგობრებო ყველას. მე ისევ და ისევ გიბრუნდებით ჩემი ვიდეოებით. დღეს მეგობრებო ისევ და ისევ ვითამაშებთ Forza-ს, ეს არის უკვე ჩვენი მესამე ნაწილი. ოღონდ მეგობრებო დღეს ჩვენ არ გვექნება არც ერთი ჩვენი მანქანიდან, ანუ არც ერთ ჩვენ მანქანას არ ვატარებთ დღეს. ერთადერთი რამოდენიმე Mercedes გაჩვენეთ, 1 2 და რა ვიცი, ალბათ ეს. ხო, ჩვენი ამ ვიდეოს მთავარი მიზანი არის, რომ ვიპოვოთ, არ ვიცი, რამდენიც გვაქვს ფული, Koenigsegg CC8S, ანუ CC8S. კაი, Koenigsegg-ი მოძებნოთ, აი აქ არის Koenigsegg-ი და CC Koenigsegg CC8S არის. ეგ არის. კარგი, აუცილებლად უნდა ვიპოვოთ სტოკი, თუ იქნება EAP-ი ძალიან კარგი იქნება, აუ ჯანდაბა. ჯანდაბა. არა, კარგი. კარგი, 812 59 ჯანდაბა მე. აკა მო 59. მიდი, ცოტა იაფ გავკავშირეთ რა. 800000 ჯანდაბა, 718000 მაგარი ფიერ მოიგო ეს. ნაის პოდიკი ეს ქეიმ და დავაყენ. აუ, ეს ჩამოსატვირთია, მე გადავებით. ანუ ეს მეგობრებო, როგორც ხედავთ, ჩამოსატვირთი არ ვიცი, ამას ამაში არ მგონია. ეხა ფული გადავყარო, იმიტომ რომ მართალია 2 დოლარი ღირს არღის ძვირი, მაგრამ არ მიიღებს ნამდვილად. კარგი, მაიკანში შევალთ ახლა. და მოდით დღეს ჩვენ გავატაროთ. მოდით ჯერ გავატაროთ GTR-ი. შემდეგ გავატარებთ. უკვე ანუ ავარჩევთ რა მოკლედ. ნუ ეს წვანი ფერი მაქვს ამაზე, იმიტომ რომ წვანი ფერი ალბათ იცით ახლა. ამ ზრავის მეგობრებო რა არ მომწონს. 4 liter twin turbo, BP turbo V8. With 585 horsepower და 850 ნიუტონმეტრი აქვს თორსტი. ზუსტად არის. მაგრამ ეს არის სტოკი მეგობრებო, ჩვენ უფრო მეტი გვაქვს ცხენის ძალები. ჩვენ გვაქვს თორსტი 900 ცხენის ძალა. დაახლოებით. ნუ ასე გამოიყურება ესე იგი თვითონ ჩვენი ჰეჩბეკის სტილი ის აქვს, საბარგული აქვს. დიდი ტევადი არ არის. ძალიან კაი ვიდეო კონგობებო, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი Mercedes-ი არის. ნუ GTR Pro სამწუხაროდ არ არის აქ. კარგი, მოჭერდა უკოკოთ. მართლა ძალიან მომწონს ხმა მისი, მეგობრებო. ძალიან ხმა მაღალი ხმა არ აქვს, მაგრამ საკმაოდ ისე ბოხი ხმა აქვს და ბოხი ხმა მომწონს მანქანებში ძალიან. გავიდეთ, პატარაზე მოვატაროთ, თუ შევეცადოთ დრიფტი, მაგრამ ამანქანი დრიფტი არ გამომდის მე. ну а ესე გაზავს. უკსაობს ნამდვილად. ანუ არც გადაბმები გამოსდის ამ მანქანას არაფერი რა, ანუ არ დრიფტავს რა. სინამდვილეში შეხოთაშორის ნორმალური დრიფტ ქარი არის. დრიფტ ქარი არ არის, მაგრამ ნორმალურად დრიფტავს. რა ქარა. ყოველ შემთხვევაში მე საერთოდ ვერ დავამოღამე ამის დრიფტი. ფორზაში ესეთი არ ვიცი ნამდვილად. საკმაოდ უჭირავს კუთხე, საკმაოდ კარგად შედის მოსახოებშიც. მაგრამ ამის ის არ მომწონს, რომ არ აპგრეიდდება ამის რავი კარგად ფორზაში. რატომ გააკეთეს ესე, არ ვიცი, იმიტომ რომ სინამდვილეში საკმაოდ კარგი ძრავია ეს. მაგრამ რატო ესე, არ ვიცი. ну, კარგი ეგ არაფერი ესე იგი. დონატებს ნორმალურად ვაკეთებს. კარგი, შევიდეთ.
მეგობრებო, ალბათ გახსოვთ წინა ვიდეო Fortnite-ის, აი როგორ წავაგეთ, არ ვიცი რა, მართლა ძალიან ნერვები მომეშალა, ოღონდ მართლა მინდა გითხრათ რომ არ ვარ ეგეთი ნუბიც რა მაგ თამაში, იმიტომ რომ ანუ მაგაზე ბევრად კარგად ვთამაშობ ხოლმე და მაგაზე ბევრად კარგად ვიღებ ხოლმე მაგ მომენტებში გადაწყვეტილებას, ვიდრე მაგ დროს ავიღე ნამდვილად. Ну, карги майкарс, ესე იგი, ხა. ახლა ჩვენ გადავალთ ის Mercedes-ებში და გავატარებთ. მოდი ცოტა საინტერესო რო იყოს 3.5 დიზელს, რომელიც ცოტა ნელა მაკაწყობ. ცოტა არ მყავს რა დედა. სტოკი მოტორია, ჩაულებრივად. ერთადერთი ოდნო მაგ დააპგრეიდებული, ოდნო, ძალიან ოდნო და არ არის ხოთიშვილი სტრაფი არაფრით. ნამდვილად არის სტრაფი. ა უკაცრავად ამაში რომ შევედი, იმიტომ რომ ამ მანქანის ყველაზე მეტად რაც მეზიზღება პირდაპირ მნიშვნელობით არის ის, რომ ანუ ზამთრის ვიყავს რა, აწყობილი ზამთრის ძრავი მაქვს ყველაფერი 3.5 ზამთრის ძრავი მეტკებს, ზამთრის საბურავები მაქვს ყველაფერი და ასე შემდეგ. Ну ამისი რა არ მომწონს. მარჯვენა საჭიანია. მაგრამ სალონი აქვს უბრალოდ რაღაც სასწაული ნამდვილად. ძალიან მაგარი სალონი აქვს. Ну ეს ხის ფერი ცოტა ნაკლებად მომწონს, მაგრამ ახლა ძალიან მაგარია. ოლთირეინია, ანუ ცოტა მაღალია და რაღაცა. ტახომეტრი აქვს სულ 6, მეგობრებო, ანუ ხო დიზელია და 3.5 დიზელი ხო შეიძლება კაიძრავია. ჩვენებ დაახლოებით აჩქარებას. აი ასე ჩქარდება მეგობრებო ეს მანქანა. ძალიან ხანაობს და უნდა დავასტიფო ცოტა. რამდენამდე წევს? 300-მდე მე მგონი ვერ წევს ეს. აუი, 300-ზე არ წევს. აი ეს დარბილებული მაქვს ხო ცოტა. საბურავები იყოს ეს დარბილებული, 1.9-ზე იყო ჩანდაბას. ერთადერთი რამდენ შეკრენი ყო? 9 შეკრენი ყოფი აქვს ხო, სულ დამოვიწოდა. антирол барс ცოტა დავასტიფოთ. ანუ ეხა ვაკეთებ ისე რომ ცოტა უხეში სატარებელი იყოს ვიდრე არის რა, ძალიან რბილია და ძალიან სათუთი არის რა. why bump stiffness bump stiffness მოჩა და ესენი 2-ზე 3-ზე უმოდოთ. აი ესენი მომმოდოთ ახლა ჩვენ 4-ზე. 4-ზე მომმოდოთ. ცოტა ნელი როა, რბილიც არის რა თქმა უნდა, მაგრამ ხო, უფრო ნორმალურია ბევრად. Ну, одно კიდევ შეიძლება. Одно კიდევ შეიძლება დასუსტება. მოდი, 2-2-ზე იყოს ჩანდაბას, ეს. აჰა. ბევრად უფრო ნორმალურია.
მოვედით garaში, ახლა უკვე გავატარებთ. Round 1 started. ეს მას შევედი, Forza Town event შევედი შემთხვევით. საკმაოდ კარგი ვიდეო აქვს მეგობრებო, ძალიან მომწონს მე სხვათა შორის. ძალიან ლამაზი მანქანა, ნამდვილად სტაფილოს ფრკანტებში მხოლოდ უხდება ჩემი აზრით ძალიან. ახლა უკვე გავატარებთ ჩვენ, ეს გავატარეთ ეს ფრეცი. ახლა მოდით გავატაროთ. ჯე. მოდი ჯე იყოს, არ გვინდა, არ არის ძილად საინტერესო, ანუ GPR არ სწრაფი არაფერი, ამიტომაც თქვენ უფრო დაგაინტერესებთ SL 6.5 AMG. ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი მანქანა და ერთ-ერთი უსაყვარლესი ძრავი. ანუ აი 603 კაი ხონ უღა გამოდის. 605 რატო აღარ გამოდის? მითხარით რა. არ გით რა. ძალიან გიჟია. ეს არის მეგობრებო 2009 წლის მოდელი. მართალია, აი ცოტა ძველია, მაგრამ ანუ ძალიან ბრუტალი ვიდეო აქვს რა, ნამდვილად რა. აი მართლა ძალიან ბრუტალი ვიდეო აქვს იმენა. თავისი გიჟი დისკებით, რამდენიენი დისკები მაქვს ეს შეშემ 21 წინ 21 უკან. ანუ ეს არის Black Series შავი მეკანტებში, ანუ შავი დისკები აქვს, შავი ის აქვს, შავი სპოილერი აქვს. ჩაუბურა სპეციალურად V12 ბიტურბოა ეს მეგობრებო. უძლიერესი მანქანა, აი მართლა ძალიან ძლიერი მანქანა და სალონში ჩავიხედოთ, მაგრამ ეს გიჟდები ამის სალონზე უბრალოდ. აი თვითონ მანქანა როგორ მოგწოდა? სპოილერი ამოდის ხოლმე იმის დროს. აი მართლა ძალიან მაგარად უხდება ეს შავი კანტები. Black Series არის ეს SL 6.5 AMG. ამას შეხედეთ. აი მითხარით, რომელი მანქანის სალონი ჯობია Mercedes-ის სალონს? აი კარგით რა. შეხედეთ უბრალოდ რა. ხმას ხოთაშო ცოტა ძრელი აქვს. მაგრამ მართლა ძალიან მაგარი მანქანა და მოდით გავიყვანოთ უკვე ეს მხეცი გავიყვანოთ. ერთადერთი Mercedes-ი არის, რომელსაც ნორმალურად ვადრიფტავებ. აი, სხვა არცერთი Mercedes-ი, ვერცერთ Mercedes-ი რო ვადრიფტავებ რა. აი, M6-ის ნაირად ვადრიფტავებ, ამასაც დაახლოებით რა, აი BMW რო. შეხოთეშორის დრიფტის შეჩქარეთა კოლოფი არ აქვს ნამდვილად. ნორმალური იყო, მაგრამ ბოლოში ვერ გავაცხოვრებს. Turn left. Recalculating route. In 200 meters. ამისი არის უფრო კარგი მეგობრებო, აჩქარება ვიდრე დრიფტი, იმიტომ რომ ფუტიშორი ძალიან მშვენივრად დრიფტავ, მაგრამ თავიდან ბუქსობს, ანუ Round 1 complete. Get to round 2. Turn around. Ну, 270, კარგით. In 400 meters. დონატებსაც ნორმალურად აკეთებს, ამით ვაკეთებ ხოლმე. ძელ დონატებს ცოტა და ფოტოშოპს ძალიან კარგად უმკლავდება დონატებს ნამდვილად. აი მე ეს მანქანა, ანუ ეს ფოტოშოპს ძრავიც უფრო კარგად კეთდება ვიდრე M6-ის. უფრო სტრაფიც არის დრაგზე, არ ვიცი მე ჯობია ფოტოშოპი, მე მგონი მაინც ეს ჯობია ოდნავ დრაგზე. მაგრამ straight line-ზე ბევრად ჯობია ეს, ბევრად უფრო გრადაცი დგავს და ბევრად უფრო ძლიერი არის. მეორე თი დაუძრათ. შეყარებული ვარ მანქანაზე, რასაც ვქვი. მეტრი მიუხედავად იმისა, რომ 12 ცილინდრიანი ვართ, გვაქვს 8.
G10 Mercedes is wow, when it is safe to do so. Ასე გამოიყურება ჩვენი ფრენს. ნამდვილად ძლიერი მანქანა და ნამდვილად ძალიან მაგარი მანქანა არა. მართლა. კარგით, ახლა უკვე შევიდეთ, მოდით. ისევ Mercedes-ებში, დღეს ანუ მე Mercedes-ების დღე გვაქვს და მოდით გავტესტოთ SLS. ნუ SLS-ი როგორც იცით არის ძველი. 2011 წლიანია ეს მანქანა. და თავის წოვანებისთვის არის უძლიერესი. მართლა რომ აი მართლაც რომ ძალიან ძლიერია და ერთ რაღაცა მაინტერესებს. ყავს ეს კვადრო. ეს ყავს მე კვადრო და მაინტერესებს სტოკია თუ არა. არა, სტოკი არ არის. სტოკი არ არის, მაგრამ მინდა კვადრო იყოს ეგ არაფერი. ტვინ ტურბო მიდგას. ტვინ ტურბო მიდგას. ძრავი შემიძლია ჩადგეს 5.2-10 იქნება ხო? ეგარი. Ну, Audi ძრავია R800 მეგობრებო, ანუ არ ვიცი ზუსტად როგორ გააკეთდება, იმიტომ რომ ამ წლოვანების R800-ს ეს ასწრებს, მაგრამ ახალი წლოვანების R800-ს ამაზე ბევრად ახალის ვერ ასწრებს. მოდით ახლა უკვე გავიდეთ. Ну, ესე გამოიყურება. აი, ახლა თქვენ თანერთად მინდა ავარჩიე უცებ. ფერი ამანქანის ფაინი დიზაინს აღმეზერება გააკეთება ჩემი ფერის და აი აქ ავირჩიოთ სხვა დიზაინი ვინმესი უბრალოდ ვინმესი მოწონოთ და ავირჩიოთ რა ვიცი ვინმე ვინმე მოვნახოთ თუ ნორმალური შეგხვდება რა თქმა უნდა ან პოლიცია არ მინდა აი ამ ფერს ავიღებ მეგობრებო ეს ფერი ხუთი შეიძლება ხდება ეს ფერი უხდება ნამდვილად ლამაზი ფერია, ფოთეშორის, ვერცხლის ფერის შავი წითელში. ხოჩო ძველ Mercedes-ებს ძალიან უხდება ვერცხლის ფერი და თეთრი ფერები. Ну, სულ ქათქათა თეთრი არა, მაგრამ აი ცოტა ვერცხლისფრო ღია, ღია ვერცხლის. აუ არა, ეს ძალიან მაგრა გააკეთებული მეგობრებო, დააკვირდით. შავი წითელში გადადის. Ну, ძლიერეს, მართლა ძალიან ლამაზია და ძალიან მაგარი ფერია. Ну, мართლა ძალიან მაგარი ფერია. ეხლა ამას ეტყობა მეგობრებო, რომ 2011 წლიანია. ბევრად ახლის ვიდეო აქვს ნამდვილად. მოდით დავქოქოთ. ბატურა რადგან ძალიან ძლიერია, ანუ 6 და 3. მანქანა მინა იყევა რა სულ რა. Turn left. ძაი მარშა ძალიან სტრაფია ფოთეშორის. უი მე ის მაგ ჩართული თვითონ რო ატორმოზებს. ეგ უნდა გავთიშვიდე იცოდეთ. ნამდვილად არ მინდა ახლა მაგის ყურება. ოკეიშო. Round 2 complete. Get to round 3. Я фикро просто საკმაო ძლიერი მანქანაა. ნამდვილად ძლიერი ძრავი აქვს. Ну, ეხა 6 და 3 არ არის ნამდვილად ზუსტი ძრავი. ძალიან ბევრი ადამიანს დაწყვეტავს გულს, იმიტომ რომ მართლა ძალიან სტრაფი მანქანაა. არ ვიცი არ მახსოვს, მე მგონი რომ 400-ს ვერდებს ცოტა. არა, 400-ს ვერდებს ხო? 400-ს. მაგრამ ანუ კიდე ერთხელ ვიძახი ძალიან მაგარი მანქანა და ძალიან მომწონს რა.
Ну, это да, это я сам тоже сука не дан, арм, он тоже сам механизм увидим, я говорю. Turn around when it is safe to do so. Did it home like him, but Sally and did it home like him. Turn around. Tala, I could be there with her. I Martha. Sam was all of a brother. Vince brought me who wrapped us. Scramatic on the reward. Me means me who wrapped. Tammy like it with the video. I'm going to show you the video. Кого-то не каргать повод, находимся.